მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერეთ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ დილის პროგნოზები. დღეს შემოგთავაზეთ მთელი დღის პროგნოზ. როგორ ხედავს ტარო ლენორმანი, უფრო სწორად ორაკული, როგორ ხედავს მთელ დღეს? დღის პროგნოზი. როგორი იქნება აი ეს დღე თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში? ნახოთ აბა, თქვენს თვალწინ ავჩიხავან დასტას და შევეკითხოთ, როგორი იქნება დღევანდელი დღე თქვენთვის? გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი დღის პროგნოზები და ინფორმაციები. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია დაიჭიროთ სათქვენოდ, რომელიც ძალიან გამოგადგეთ მთელი დღის განმავლობაში. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს დღეს, დღევანდელ დღეს როგორ ხედავს? დღევანდელი თქვენი ჩანაფიქრები, რაც გაქვთ ჩაფიქრებული, აბა ვნახოთ, როგორ წარიმართება. მოდით ტრადიციულად პირველი შეკითხვა დავუსვათ ასეთი: თქვენი პირადი ურთიერთობები როგორ იქნება დღეს? როგორ ხედავს თქვენს პირად ურთიერთობებს დღეს? პირველი არკანი, რაც ამოვა ეს არის? დათხართ ნებისმიერ ინფორმაციისთვის. არ შეგეშინდეთ, თუ ნეგატიური ინფორმაცია ამოვა, ეს იქნება მხოლოდ გაფრთხილება, ხოლო თუ პოზიტიური ინფორმაცია ამოვიდა, თავისთავად ეს იქნება სიკეთე, პოზიტივი და ყველაფერი კარგი. მოდით ნახოთ აბა, როგორ ხედავს დღევანდელი დღის პირად ურთიერთობას თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. მესიჯი. ნახოთ აბა ამ მესიჯის გვერდით რა იქნება. როგორი მესიჯი იქნება, როგორი მიწერ-მოწერა გექნებათ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? თქვენი ურთიერთობა მტკიცია. ნახოთ აბა, შემდეგ მესამე არკანიც ამოვიღოთ, ბარე. აი ჩემო კარგო, თქვენ ძალიან კარგი ურთიერთობა გაქვთ ამ პიროვნებასთან და გელოდებათ მტკიცე კიდევ უფრო მეტი გამტკიცება და ბედნიერება. და იცით რა არის კიდევ, რა ჩანს აქ? რაღაცა საერთო საქმე ხომ არ აპირებთ თქვენ რაღაც ერთად საქმის წამოწყებას? აი აქ კი სიფრთხილე გმართებთ. თუ თქვენ აპირებთ მასთან ერთად რამე ბიზნესის წამოწყებას ან საქმიანობის დაწყებას, თუმცა ყველაფერი მაინც კარგად არის, ყველაფერი კარგად არის. პირადი ურთიერთობები, აი ნახეთ, თქვენგან მოდის აი ესეთი ბედნიერება პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით. მე მგონი მშვენიერი ინფორმაცია, ბედნიერება ეს, რომელიც გიახლოვდებათ, რომელიც მოდის თქვენკენ, მოიჩქარის. ეხლა ნახოთ მეორე შეკითხვა. როგორ ხედავს დღევანდელი დღის ინფორმაციას, პროგნოზს, როგორ ხედავს ორაკული კარიერაში, ფინანსებში, საქმიანობაში? როგორ ხედავს აბა? ნახოთ, თქვენს თვალწინ ხდება არკანების ამოღება. ო, მელაკუდა ამოვიდა. აი აქ უკვე სიფრთხილეა საჭირო. ფრთხილად იყავით ჩემო კარგო, თქვენს პარტნიორებთან, ბიზნეს პარტნიორებთან ვიძახით, ვისთანაც ერთად გაქვთ საქმე ან სამსახურში. მომგესმით? გაფრთხილდით ცოტა, მეტი ყურადღება გამოიჩინეთ. აბა ვნახოთ მეორე არკანიც. ეს თქვენ ამოხვედით აი ამ რაღაცა, ამ პიროვნებასთან, თუ აი ამ სიტუაციასთან დამოკიდებულებაში. ეს სიტუაცია ცდილობს თქვენს მოტყუებას, თქვენს განზე დატოვებას. ხომ გესმით? თქვენი ყურადღების მიღმა რაღაცა ცდილობსო, ვიღაცა ცდილობს, რომ დარჩეს, რომ თქვენ არ შეამჩნიოთ. აბა ვნახოთ თქვენი დამოკიდებულება მაინც. აი ნახეთ, ამოუცნობია თქვენთვის, ჯერ ამოუცნობია ეს ინფორმაცია, ამოუცნობია. ეს შეეხებოდა კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს. სიფრთხილე გმართებთ. ეს ისეთი არკანები ამოვიდა, ეს სამი არკანი, რომელიც თქვენ გაფრთხილებთ თქვენ საქმიანობაში. მესამე, თქვენი ჯანმრთელობა.
თქვენი ჯანმრთელობა. ვნახოთ, ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის თემა. ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის თემა. დღევანდელი დღის გადასახედიდან, აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ორაკული თქვენს ჯანმრთელობას. თქვენ გამოჯანმრთელების გზაზე ხართ, ჩემო Nu nerviul opt, visat sa acuceam telopis, problema es mistuisaris. Ai nahet, ai gamuceam teleba, rat kmaunda gamuceam teleba. Nu nerviul opt, nu raperca, pe la peric argatic neba, ai nahet, esi cu gamuceam telebis arcanevi. Tven, dat oept avant opobas, im sneulibas turacaris, da, tveni gamuceam teleba, chans, tveni gmacopileba. Da, răci e cheva trevandeli dris, ai răci ca cu ceapi crebuli situația, ho, dres, trevandel dres, da, gegmili, răci ca cu, odi tava rogur hedas oraculi, im situația, stkventvis, stkventan mi martevași. Stkventan mi martevași, rogur hedas, im situația, stkventan mi martevași, până hot. Situația. Ragaț ahalambaus gaigept, es ahaliambavi ckarops tkvenge. Ckarops. Moditaba, rogori ambavi ikneba es. Es amovida ragaț situațiastan dagavshirt. Kargi, kargi ambavi ikneba, chemo kargo. Da es icit mevpikrop, rom es ambavi eheba upro tkvens finansebs, karieras da biznes. Da es ari kargi ambavi. Ai eseti iqo dghis prognozi. Mă magazat cum a copilul aram informațiit. Kide vdaj na nahet, kvemotes arkani. Ragaț bednieri dreikneba, visac, ragaț karierași, aind karieruli, ragaț interesebi aqs, da finansebis interesebi. Ai asetneirat ce mukargebo, dghevandeli taros informațiebis moțodeba dasrulebulia. Gamoxatit tkveni madlireba videos kvemot dazgapebit madlirebs gamoxatit es madlireba autsilebelia tkventvis rogorc informatsiis mimghebebistvis tarostvis aris autsilebeli chemtvis da ratkmaunda taros arxis tsarmatebistvis minda gisurot jamrteloba bednieriba kargatqopna da ghtis parveloba khonodet bednier dges gisurvet